67-ში, 3 წელიწადში გავაშინე რა ეს არა. 67 წელიწადში ჩამოსახლი მერე გზადაგდა. კარები, ფანრები თანთანობით გავაკეთე და აქრომამდე მივიყვანე. და როცა ვაპირებდი რაღაცა რემონტი ჩამეტარებინა. რო ცოტა ბევრი მე მშრომელ გასცადღაც. პატრა მე ცხოვრებაში გამორჩენილიყავი და მოხდა ეს ამბავი. სპიტაკი როცა დაინგრა, იქიდან დაიწყო. ამ სოფლის ისა ამბავი. და მოხდით ამ გრევაში, ამ მიწის მეწყერიანობაში უშუალოდ აი ეს ზოგიერთი ოჯახი მოხდა. გეოლოგები იყვნენ აქ, როცა იმ კომუნისტების დროს. Да, там уже сах сахлистинали чем-то добром. Ерти инженер хавдат, цхоли да мушахавда. А роца ес искне 18 метразе ро тавида, ро давиле ес ес труба тависит гаикта. Та гаачера икат, ма мере мне сах шевпати яхла. Шатма онда. Хо, политикару далия инженер ма митхра. Ро митхра, цодва харо, ту ар митхра ар чейлева. Шен сах ქვეშ გადის ჩანჩქევი სახით წყალიო. კაი მეთქვი რა, ან ტყვართან იქნება მეთქვი, ან აგერ გზაზე იქნება სადღაც. ერთხელში რა ხალხის გადიოდეს რა. რა ისა ქო მაგას. მოდიან ალბათ როცა რაიონში ხელმძღვანელობა იცლება, ყოველთვის ჩემ სახლის ისინი არიან ნახველები. დამპირდებიან, დამთავრებიან სამსახურ ჩემ ყურადღების მომენტ. ჩემი არავინ არის. გადაიხსნა მთლიანად კედლები. დაბლა არის ცხელი წყალი. დუღარი წყალი არის რამდენიმე მეტრის ქვეშ დათხარეს აქ აიყვნენ მოსულები და არაფრით არ შეიძლება ცხოვრობდა. დაიბზარა სულ ამოვლესეთ კიდევაც, მაგრამ ხელმეორედ გასკდა ისევ გენაცვალე. იგივე ბზარები მიიღო. აქ ცხოვრება გაუსაძლესი არ შეიძლება. მერე მითხრეს რომ მიაკითხე თქვენს გამგეობაშიო და დაგეხმარებიანო. მივედით გამგეობაში, მივეკითხე გამგეობიდან გამისვეს განსახლების სამინისტროში თბილისში. ჩავედი იქაც იმათ მითხრეს, იმათაც აქეთ გამომიშვეს. ელემენტარული ქარი რო ამოვარდება, სახს კაცად კუცი გაუდის სულ. გაუსაძლესია აქ ყოფნა, ძალიან გშინია. ბავშვები რო არიან, აი ან მიწისძვრაც რო ხდება ხოლმე, იმ წუთში გარეთგავები ვართ მართლა. სოციალურად დაუცველები ვართ ჩვენ თვითონ. არა მაქვს მაგის გასაქანი, რომ სადღაც წავიდე სახლი ვიყიდო და აბა მთავრობას კიდე არაფერში არ გვეხმარება. ჩვენ ბოსელიც დაგვენგრა, საქონელი მოგიყვა პირიტყვიში იქ. სუნთლად დაიშალა. მერე მაგაზეც მივაკითხეთ, რომ დახმარება იქნება, გაგვიწიოთ. არანაირი დახმარება, ერთი კაპი კი რო თქვა არანაირად, არც სახურავი მოგცეს, არაფერი საერთოდ. ჩვენთვის არის აი კატასტროფა არის პირდაპირ. არ შეიძლება ცხოვრება, მაგრამ მაინც ცხოვრობ. მე შეში არა მაქვს. იმიტომ რომ მე ერთადერთი იმას ვფიქრობ, რომ შვილები ნაკლებად მოვიდნენ ჩემთან, რომ ნაკლები ის კონდეს, რომ დაწიოთ ამ ოჯახს, რომ რაღაცნაირად რომ აფერ არ მოუვიდეს, არ რომ ჩამოვარდეს და რაღაცა რომ მოხდეს.